შენ ხარ ნათელი ელჩი, ხო რაღაც საქართველოსა და ბრაზილიას შორის. ნუ არ ვიცი. ყოველ შემთხვევაში ძალიან მინდა რომ ესე იყოს. უშვებ იმას, რომ შესაძლოა წინა ცხოვრებაში ბრაზილიელი რა თქმა უნდა. მაგათ დაწერეს ჩემზე სტატია, რომ ქართველი ბრაზილიური სულითო. ხო და ბრაზილიელი ხარ რომ მეუბნებიან. მე საერთოდ ეხლა მიმაჩნია რომ აი მთელი მსოფლიო რაღაც ერთმანეთთან კავშირში ვარ. ვინ საიდან არის ეხლა კაცმა არ იცის. ხო და ამიტომ მე დედამიწის განცდა სულ მაქვს, რომ აი ყველა ეროვნება თავისებურად ძალიან კარგია ჩემთვის. საქართველო მიყვარს, იმიტომ რომ ჩემი სადაც დავიბადე, საქართველოში დავიბადე, მაგრამ საერთოდ დედამიწა მიყვარს რა, ამიტომ დედამიწაზეა ეს საქართველოც და დედამიწა თუ არ გიყვარს. ერთი პატარა კუთხე როგორ ერთი პლანეტა ვართ. ხო, საერთოდ ერთ პლანეტაზე ვცხოვრობ. ჩვენი ილონი რო გაგვიშვებს მარსზე. მაგაზე ეს ლაიტმანი რო არის, არ ვიცი, იცით თუ არა ლაიტმანი ამბობს ხოლმე, რომ შანსი არ გვაქვსო ჩვენო მარსზე გაფრენისო, სანამ აქ არ დავლაგდებითო ამ პლანეტაზე. მაგაში ვეთანხმები. და ომებს არ დავასრულებთ, ჩვენო აქ იმიტომ ვართ შემოყრილი ყველა, რომ აქ დავლაგდეთ და აქ განვითარდეთო და იქო რა უნდა ვქნათო, ახალი ომების კერა შევქნათო მარსზეო? კი.